ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით ბათუმის სასპორტო სკოლის ახალდანიშნული დირექტორი მწვრთნელებსა და სპორტსმენებს შეხვდა. ირმა ნიჟარაძემ პედაგოგებს მიმდინარე წლის გეგმები, სასწავლო განრიგი და სპორტსკოლის მიზნები განაცხადა. გააცნო დირექტორმა ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში მიმდინარე წელს გამარჯვებულ ხუთ სპორტსმენს სპორტული ეკიპირება გადასცა და წარმატებები უსურვა. ბათუმის სპორტსკოლა სპორტის 25 სახეობაში წელს 2000-მდე აღსაზრდელის მიღებას გეგმავს. ჩემპიონატზე ვიხავით 11 აგვისტოს. საკმაოდ რთული შეხვედრები მქონდა, ხუთი შეხვედრა გავიარე. ფინალს რა თქმა უნდა დაძაბული შეხვედრა იყო, მერც წყალობით გავიმარჯვე და მადლიერა ტრენერთა სპორტსკოლისთვის რომ დაგვაჯილდოვეს ასეთი სასიამოვნო რა თქმა უნდა ესეთი ერთგვარი და დამაჯილდოებელი პრიზი. ველოდებით წელს ძალიან დიდი ნაკადია და 2000-მდე მაინც 2000-მდე ბავშვი მაინც გვეყოლება. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს და ჯგუფების დაკომპლექტებას, ჩვენ ეხლა ვაკეთებთ ჩარიცხვებს და სასწავლო წელი ეხლა დაიწყო სექტემბერში და ზუსტად გვეცოდინება ალბათ ის ბოლოს ჯგუფების რაოდენობა, მაგრამ ვიცით რომ 25 სახეობა გვაქვს და ეს ძალიან ბევრია.